თქვენ ნორმალურები ხართ? ძალიან ცივა. მართლა? და ჩვენ გვეგონა გვანიშნებდით, რომ ცურვა გინდოდათ. კი, ზლატამ თვითონ ჩამიკრა თვალი. ჩვენ ვერც კი დაგინახეთ. რა იყო რა, სულ გააფრინეთ? სასწრაფოდ ტანასმენი უნდა გამოვიცვალო, რომ მამა არ გავხდე. წავედით, ბოდიჩკა. მოიცადეთ, ერთად ხომ არ აპირებთ ტანსაცმლის გამოცვლას? რა თქმა უნდა, არა. მაშინ კარგი, წადით. გახსოვდეთ, ჩვენ ყველაფერს ვხედავთ. ვისურვებდი ამათ საქციელებში საღი აზრი დავინახო. ფილმი, კარგი ნიშანი არაა. განცალკევების რეჟიმი გააქტიურებულია. რა ხდება? ჰა? აქ ცოტა ადგილია? აქ გვინდოდა დაჯდომა. თქვენ რა, წინააღმდეგი ხართ? არა, კარგი. აი ახლა ნამდვილად ვეღარ აკოცებენ ერთმანეთს, თუ უცებ მოუნდებათ. საერთოდ უნდა მოვსპოთ ეს სურვილი. მოვსპოთ? პირდაპირი მნიშვნელობით? არა, გადატანითი. ჰა, მაგარი რაღაც უნდა მოგიყვე. გუშინ კიკიმ ჩემს საწოლთან მოისაქმა. მე საერთოდ ვერ დავინახე. რომ მდგებოდი, შემთხვევით ფეხი ჩავაბიჯე. გრძნობ, მაგ არომატის სუნი ფეხზე ისევ გაქვს. მართლა? ზლატ, რას ფიქრობ? ფუ. ეს კიდევ ნორმალური სუნია. იცით? გუშინ ვალდემარის მერე რომ.